მარიამ ვაშაძე. მოამბე 12-ზე და 15 საათზე. მოგესალმებით, ეთერშია მოამბე 12 საათზე, სტუდიაში მარიამ ვაშაძე მუშაობს. გამოშვებაში თქვენ ნახავთ. შეერაღებული დაპირისპირება სომხეთ-აზერბაიჯანის საზღვარზე, ბოლო ინფორმაცია რა ვითარებაა ადგილზე. ოკუპანტების მიერ გატაცებული ზაზა გახელაძე ისევ საოკუპაციო რეჟიმის ტყვეობაშია, რასაც ხადებენ დაკავებულის ოჯახის წევრები. კორონავირუსის 9 ახალი შემთხვევა საქართველოში, ცნობილია თუ არა პაციენტების ინფიცირების წყარო. აზერბაიჯანის სომხეთის საზღვარზე გუშინ დაწყებული შეტაკება გრძელდება. სომეხ და აზერბაიჯანელ სამხედროებს შორის დაპირისპირება სულ მცირე, 3 აზერბაიჯანელი სამხედრო ემსხვერპლა. მხარეები ერთმანეთს პროვოკაციულ ქმედებებში ადანაშაულებენ. აზერბაიჯანის საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებით, სომხეთმა ქვეყნებს შორის საზღვარზე თოუზის მიმართულებით ცეცხლი ტერიტორიების ხელში ჩაგდების მიზნით გახსნა და მომხდარზე პასუხისგებლობა სომხეთს ეკისრება. სომხეთი კი თავის მხრივ 12 ივლისს მომხდარ დაპირისპირებაზე პასუხისგებლობას აზერბაიჯანს აკისრებს. ქვეყნის საგარეო საქმეთა სამინისტროს ოფიციალურ განცხადებაში ნათქვამია, რომ აზერბაიჯანის შეერაღებულმა ძალებმა артиллерიის გამოყენებით სომხეთის საგუშაგოებზე თავდასხმას სცადეს. სომხეთის სამინისტროს განცხადებაში ასევე ნათქვამია, რომ აზერბაიჯანი განაგრძობს ძალის გამოყენებით მუქარას და სამხედრო ესკალაციას. აზერბაიჯანის სამხედრო ძალებმა დღეს დილით სომხეთის საგუშაგოზე შეტევა განახორციელეს, მათი თქმით არიან დაღუპულებიც. სომხეთის ადგილობრივმა მედიამ გავრცელა ინფორმაცია, რომ სომხეთის სამხედრო ძალებმა აზერბაიჯანის უპილოტო საფრენი აპარატი ჩამოაგდეს. აზერბაიჯანის თავდაცვის უწყების განცხადებით ეს ინფორმაცია რეალობას არ შესაბამება და აზერბაიჯანის სამხედრო ძალების კუთვნილებაში მყოფი ყველა უპილოტო საფრენი ადგილზეა. საზღვარზე სროლა ახლაც გრძელდება. აზერბაიჯან ტარაფი საოკუპაციო ხაზიდან გატაცებული ზაზა გახელაძე კვლავ საოკუპაციო რეჟიმის ტყვეობაში რჩება. ოჯახის ინფორმაციით დაკავებული ცხინვალის კლინიკაში იმყოფება და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია. პროცესში უკვე ჩაერთო წითელი ჯვარიც. ნინო ფისაძე მოგვაწვდის ახლა ბოლო ინფორმაციას. ღია ეთერში ნინო გისმენთ. დიახ მარიამ, სწორედ წითელი ჯვრის საერთაშორისო ორგანიზაციის მეშვეობით შეეცდებიან გახელაძეები ოკუპირებულ ტერიტორიაზე მყოფი მათი შვილის შესახებ ინფორმაციის მიღებას. უკვე მესამე დღეა ოკუპირებულ ტერიტორიაზე უკანონოდ დაკავებული საქართველოს მოქალაქე. ძალიან წირი ინფორმაცია აქვს ოჯახს, რადგან მათ არ ყავთ ოკუპირებულ ტერიტორიაზე ახლობლები, აქედან გამომდინარე ინფორმაციის მიღება მათ უჭირთ. წითელი ჯვარი არის ერთადერთი ჰუმანიტარული ორგანიზაცია, რომლის მანდატიც ვრცელდება ოკუპირებულ ტერიტორიაზე. ოჯახმა უკვე მიმართა, როგორც გითხარით, წითელ ჯვარს წერილი ძმამ, გატაცებული ძმამ უკვე დაწერა და პროცესში უკვე წითელი ჯვრის საერთაშორისო ორგანიზაცია არის ჩართული. თუმცა ჯერჯერობით უცნობია პროცედურულად როდის განხორციელდება, როდის შეძლებს წითელი ჯვრის ორგანიზაცია უკვე ცხინვალიდან ინფორმაციის მოწოდებას ოჯახისთვის. ერთადერთი ინფორმაცია, რაც ოჯახისთვის არის ამ დროისთვის დაზუსტებით ცნობილი, არის ის, რომ ფეხის არეში არის დაჭრილი ზაზა გახელაძე და ის გადაყვანილია ახალგორიდან ოკუპირებული ცხინვალის საავადმყოფოში. მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა არის სტაბილური. სხვა დამატებითი ინფორმაცია ამ დროისთვის ოჯახისთვის არ არის ცნობილი. ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ რაიმე ინფორმაცია? არაფერი არ ვიცით. ეს მილიცია ჩამოვიდა, წამიყვანეს გორში დაკითხვაზე. შევეკითხე ხო არაფერი ისმის მეთქი რამე გავიგე მეთქი რომ დაჭერილია მეთქი რა საგანგაშო არ არისო კუნჩია დაჭერილია შევეკითხე რომ მაინტერესებდა გადასული იყო თუ არა იმ რუსებისკენა და მილიციონა თქვა რომ გავზოდა ლადარით რაღაცით გავზომეითო და დაჟეთი 150 მეტრი თქვენმოთ იყო იმ ტერიტორიაზე არ იყო გადასული ჩვენ ტერიტორიაზე დაკავებული რაც პირველში გველაპარაკა რომ დააკავეს და კარგად ავარდედი არ ინერვიულოთ და ისა დანარჩენი მე მეტი არაფერი არ ვიცი. ახლა იმას ტელეფონის თქვენს კარგად იცით რომ აღარ ექნება, ჩამორწმეული ექნება და ახალი ინფორმაცია ჩვენ არაფერი არ აგვაქვს. მთელი მსოფლიოა ჩართული როგორც ტელევიზიიდან ვიგებჩვილო და
ისევ თქვენგან ველოდებით ახალ ინფორმაციას და სახელმწიფოსგან დახმარებას. წითელი ჯვარსაც წერილობით მივმართეთ იმათ რეაქციას დღეს ველოდებით და რავი ეგებ გაანთავისუფლონ 3 დღეა ბავშვები მშივრები არიან. უსაროს ჭამენ მამიკო დაკავებულია და დგანან და ტირიან ბავშვები. ამ წუთებში ქვემო ჭალაში გახელაძეების ოჯახში იმყოფება სახალხო დამცველი ნინო ლომჯარია. დეტალურად შეეცდება რომ მიიღოს ინფორმაცია ოჯახის წევრებისგან, ის ინფორმაცია რომელიც მათ აქვს დაკავების შესახებ ერთ-ერთი თვითმხილველისგან, რომელიც იმ დროს იმყოფებოდა ზაზა გახელაძესთან. ასევე ამ ფაქტს გამოეხმაურა გაეროს წარმომადგენელი ლუიზა ვინტონმა განაცხადა, მან შეშფოთება გამოთქვა რომ ბოლო პერიოდში ასეთი ფაქტები საოკუპაციო ხაზთან არის გახშირებული და მან გამოთქვა იმედი რომ ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით ძალიან მნიშვნელოვანია რომ დროულად და ეფექტურად იქნეს ასეთი საქმეები გამოძიებული. ასეთ შემთხვევებზე კომენტარი უნდა გააკეთონ ჟენევის დისკუსიების თანათავმჯდომარეებმა და გაერომ მთლიანად. მაგრამ ჩვენ გაეროს განვითარების პროგრამის სახელით, რომელიც რა თქმა უნდა არის ნაწილი გაეროსი, როგორც საქართველოში, ისევე ყველგან, ვაკვირდებით მოვლენებს დიდი ყურადღებით და შეშფოთებით. ძალიან სამწუხაროა, რომ ასეთი შემთხვევების რაოდენობა გაიზარდა ამ ბოლო თვეების განმავლობაში. ჩვენ კიდევ ერთხელ გვინდა გავაჟღეროთ და დავაფიქსიროთ ჩვენი მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, რომ ადამიანის უფლებები არის უმნიშვნელოვანესი, ისევე როგორც გადაადგილების თავისუფლება და ამიტომ დიდი იმედი გვაქვს რომ ასეთი შემთხვევები იქნება ძალიან სწრაფად და ეფექტურად გამოძიებული. გარკვეული დეტალები დასაზუსტებელია, იმიტომ რომ რამდენადაც ჩემთვის ცნობილია ის ინფორმაცია, რასაც ავრცელებს de facto მხარე გარკვეულწილად არ შეიძლება ყოფილიყო, ასე ვთქვათ, რეალური, თუმცა დეტალებში არ ჩავრმავდები, გარკვეული კითხვები რა თქმა უნდა გვაქვს, თუმცა როგორც ვიცი, დაჭრის ფაქტი არის ნამდვილად დადასტურებული, ეხლა არის ასე ვთქვათ, ჰუმანიტარული მიზნებიდან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ ძალიან დროულად უნდა მოხდეს ამ ადამიანის დაბრუნება. ოჯახისთვის, გახელაძეების ოჯახისთვის ამ დროისთვის მხოლოდ ის ინფორმაციაა ცნობილი, რომელსაც თავად დე-ფაქტო რეჟიმი ავრცელებს და ასევე ის ინფორმაცია, რომელიც ქართულ მხარეს ევროკავშირის ცხელი ხაზის მეშვეობით მიეწოდება. ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია ჩართულია პროცესში, მონიტორები უკვე შეხვდნენ გახელაძეების ოჯახს. გვადლობთ ნინო, ეს ნინო ფისაძე იყო. ოკუპანტების მიერ საქართველოს მოქალაქის დაკავებას გმობს და განცხადებას ავრცელებს ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო. განცხადებაში საელჩო რუსეთის მხრიდან 2008 წლის ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების შესრულებას და საქართველოს დეოკუპაციაზე ამახვილებს ყურადღებას. ასეთი სახიფათო და გაუმართლებელი ინციდენტი არ მოხდებოდა თუ რუსეთი შეესრულებდა ნაკის ვალდებულებებს, ნათქვამია განცხადებაში. ამერიკის საელჩო ინციდენტის დროს დაკავებული საქართველოს მოქალაქის დაუყოვნებლივ გათავისუფლებას ითხოვს. 33 წლის საზა გახელაძე კასპის რაიონში სხვილოს ციხის მიმდებარე ტერიტორიაზე შაბეს დააკავეს, ის ფეხშია დაჭრილი. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის ბრიუსელში ვიზიტი დღეს იწყება. პანდემიის პირობებში ეს იქნება პირველი მაღალი დონის ვიზიტი საქართველოდან. დავით ზალკალიანი შეხვედრებს გამართავს ნატოსა და ევროკავშირში. კერძოდ მონაწილეობას მიიღებს ნატო-საქართველოს კომისიის სხდომაში, სადაც სიტყვით მიმართავს ნატოს წევრი ქვეყნების მუდმივ წარმომადგენლებს. დავით ზალკალიანი ასევე შეხვდება ნატოს გენერალური მდივნის მოადგილეს. სხდომაზე განხილული იქნება საქართველოს ნატოში ინტეგრაციის პროცესთან დაკავშირებული საკითხები, ნატო-საქართველოს თანამშრომლობის დღის წესრიგი, ასევე მინისტრის საუბრებს პანდემიის წინააღმდეგ საქართველოს მთავრობის მიერ გადადგმულ ნაბიჯებსა და დღეს არსებულ ვითარებაზე. ბრიუსელში ვიზიტის ფარგლებში ზალკალიანი შეხვედრებს გამართავს ევროკავშირსა და ევროპარლამენტში, მათ შორის შეხვდება სამეზობლო პოლიტიკის და გაფართოების საკითხებში ევროკომისარ ოლივერ ბარჰელს, ასევე შეხვედრა გაიმართება ევროპარლამენტში საქართველოს შესახებ მომხსენებელთან სვენ მიქსერთან. საკუთარ გამოსვლაში მინისტრი განსაკუთრებულ ყურადღებას გაამახვილებს ანგარიშო პერიოდში საქართველოს ნატოში ინტეგრაციის თვალსაზრისით და ალიანსთან თანამშრომლობის თვალსაზრისით გადადგმულ მნიშვნელოვან ნაბიჯებზე. განსაკუთრებული ყურადღება დაეთმობა ნატოს საგარეო საქმეთა მინისტერიალის ფარგლებში, რომელიც აპრილში გაიმართა მიღებულ გადაწყვეტილებებსა და მისი იმპლემენტაციის საკითხებს. ასევე მინისტრი ყურადღებას გაამახვილებს საქართველოს ხელისუფლების მხრიდან COVID პანდემიის პრევენციის მიმართულებით გადადგმულ ძალისხმევაზე და იმ ნაბიჯებზე, რომელიც ჩვენს ქვეყანაში გადაიდგა დემოკრატიის განმტკიცების მიმართულებით. საქართველოში კორონავირუსის 9 ახალი შემთხვევა დააფიქსირდა. გამოჯამრთელებული პაციენტები არ გვყავს. 9 ახალი შემთხვევა შემოტანილია. მარიამ სეთურიძე გვეტყვის მეტ დეტალს ახლა ღია ეთერში. მარიამ, გისმენთ.
საქართველოში ახალი კორონავირუსით ინფიცირებულთა საერთო რიცხვმა თითქმის 1000 მიაღწია. ამ დროისათვის COVID-19 26 თებერვლის შემდეგ დადასტურებული აქვს სულ 995 პაციენტს, თუმცა აღსანიშნავია, რომ მათმა დიდმა ნაწილმა უკვე დაამარცხა ინფექცია და ახლა სხვადასხვა სამედიცინო დაწესებულებაში სულ 151 COVID ინფიცირებული მკურნალობს. ტრადიციულად ბოლო 24 საათში ვირუსით ინფიცირების ახალი შემთხვევები ისევ გამოვლინდა და 9 ახალი შემთხვევა დადასტურდა. ბოლო დღე-ღამეში 9 შემთხვევა არის, როგორც ირკვევა, იმპორტირებული, რაც იმას ნიშნავს, რომ პაციენტები იმყოფებოდნენ სხვა ქვეყანაში და საზღვრის კვეთის შემდეგ მოთავსდნენ ისინი საკარანტინო სივრცეში, სადაც უშუალოდ გამოუვლინდათ COVID-19-ის სიმპტომები. 9 ახალი პაციენტიდან 5 არის ატვირთვა ავტომობილის მძღოლი, დანარჩენს კი ასევე აქვს სამოგზაურო ისტორია. როგორც ირკვევა, ახალი პაციენტებიდან 3 პირი არის მოთავსებული თბილისის ინფექციურ საავადმყოფოში და 2 მათგანი საქართველოში შემოვიდა სომხეთიდან, ერთი საქართველოს მოქალაქე კი იმყოფებოდა რუსეთში და სწორედ იქიდან დაბრუნდა სამშობლოში. როგორც ინფექციურ საავადმყოფოში აცხადებენ, ამ დროისათვის ყველა მათგანის ჯანმრთელობის მდგომარეობა არის დამაკმაყოფილებელი. 9 ახალი დადასტურებული შემთხვევა, ყველა გახლავთ შემოტანილი, არო იმპორტირებული. ყველას დიაგნოსტირება მოხდა საკარანტინო სივრცეში. ამ 9-დან 5 გახლავთ სატვირთვა ავტომანქანის მძღოლი. ეხლა ჩვენი ცენტრის მდგომარეობის შესახებ. ჩვენ გუშინ გამოჯანმრთელებული არ ჩვენ არ ყოლია. დაგვემატა ახალი 3 დადასტურებული შემთხვევა და ამ ეტაპზე 25 პაციენტი მკურნალობს ჩვენს ცენტრში. ეს 3 ახალი დადასტურებული შემთხვევა, როგორც იცით, მოგახსენეთ, 3-ვე შემოტანილი შემთხვევაა, 2 გახლავთ საქართველოს მოქალაქე სომხეთიდან დაბრუნებული და 1 გახლავთ ასევე საქართველოს მოქალაქე რუსეთიდან დაბრუნებული. 9 ახალი პაციენტიდან 2 სატვირთვა ავტომობილის მძღოლი მოთავსებულია მცხეთის სამედიცინო ცენტრში, სადაც ამ დროისთვის სულ 22 COVID ინფიცირებული პაციენტი რჩება და 2 მათგანის ჯანმრთელობის მდგომარეობა ფასდება კრიტიკულად მძიმედ. მადლობთ მარიამ სეთურიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოში COVID-19-ის დიაგნოზით გუშინ შეყვანილი მამაკაცის მდგომარეობა საშუალო სიმძიმისა. კლინიკის მთავარი ექიმის განცხადებით, სატვირთვა მანქანის მძღოლს პერიოდულად გეგმიური შემოწმება უტარდებოდა. კვლევებმა რამდენჯერმე უარყოფითი პასუხი აჩვენა, თუმცა მორგის შემოწმებისას მას ქუთაისის ცხელების ცენტრში კორონავირუსი დაუდასტურდა. ეპიდემიოლოგები ახლა მამაკაცის კონტაქტებს იკვლევენ. შუახნის მამაკაცს რუსეთში მოგზაურობის ისტორია აქვს. ამჟამად კლინიკაში კორონავირუსის დიაგნოზით 4 პაციენტი მკურნალობს. მდგომარეობა საშუალო სიმძიმისა, იმიტომ პატარა ფილტვებში პნევმონიის პროცესი არის და მიმდინარეობს ძირითადი დანიშნულება დღეს გაუკეთება კატე-კვლევა. მძღოლები დადიან, მანქანებს აკეთებენ, ტვირთავენ, ემზადებიან მომავალი მოგზაურობისთვის და ასე ამაში გამო ამ კაცმა ეს პერიოდი და მაგრამ დაცული ქონდა 3-დღიანი რეჟიმები, იღებდა ანალიზებს და იყო უარყოფითი. დანარჩენები პაციენტები საშუალო დამაკმაყოფილებელია მათი მდგომარეობა. მამაკაცი, რომელიც რუსთავის ცხელების ცენტრიდან გუშინ გაიქცა, სამართალდამცველებმა საკარანტინო სივრცეში დააბრუნეს. მას სანქციის სახით ჯარიმის გადახდა მოუწევს. მამაკაცს რუსეთში მოგზაურობის ისტორია აქვს, მას თერმოსკრინინგის დროს ტემპერატურა დაუდასტურდა, რის გამოც ცხელების ცენტრის ბოქსირებულ განყოფილებაში გადაიყვანეს, სადაც ანალიზები აუღეს. თუმცა, ვიდრე ეგრეთ წოდებული ცხელების ცენტრიდან საკარანტინო სივრცეში დაბრუნდებოდა, პაციენტი ფანჯრიდან გადახტა და მიიმალა. რაც შეეხება კორონავირუსის გავრცელებას ამ რეგიონში, ამ დროისთვის ბათუმის რესპუბლიკურ საავადმყოფოში 7 ინფიცირებული განაგრძობს მკურნალობას. ერთ-ერთი ინფიცირებულს, რომელიც თურქეთის მოქალაქეა და კორონავირუსი გუშინ დაუდასტურდა, თურქეთში გადაიყვანენ. ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოში კორონავირუსით ინფიცირებული 4 პაციენტი მკურნალობს. ღია სივრცეში კულტურული ღონისძიებების გამართვა დასაშვები ხდება. დღეიდან ყველა ის ღონისძიება, რომელსაც სხვადასხვა სახის დატვირთვა აქვს და ტარდება ღია ცის ქვეშ, ნებადართული იქნება. შეზღუდვების მოხსნაზე საუბრობს ღონისძიებების მენეჯერი მერიან ჭეჭელავა. მისი თქმით, მთავარი რეკომენდაციაა, რომ ღონისძიებების ჩატარებისას 2 მეტრიანი დისტანცია იყოს დასული, რისი შესრულებაც საკმაოდ რთული იქნება.
ვარშავა-თბილისის რეისით სამშობლოში საქართველოს 170 მოქალაქე დაბრუნდება. მორიგ ჩარტერულ რეისს ავიაკომპანია MyWay Airlines-ი შეასრულებს. პარალელურად პოლონეთის მიმართულებით, როგორც საქართველოს, ისე უცხო ქვეყნის მოქალაქეები გაემგზავრებიან. ივლისის განმავლობაში რეისები ასევე დაგეგმილია ბარსელონას, რომის, პარიზის და ათენის მიმართულებით. მთავრობის დადგენილებით თბილისიდან ფრენები დაშვებული ასევე მიუნხენის, პარიზისა და რიგის მიმართულებითაც. სომხეთში ბოლო დღე-ღამეში კორონავირუს 182 ახალი შემთხვევა დააფიქსირდა. ეპიდემიის დაწყებიდან დღემდე ქვეყანაში გამოვლენილი 32541 შემთხვევა. დღემდე საავადმყოფოში მკურნალობას განაგრძობს 11500-ზე მეტი პირი. გარდაიცვალა 573 პაციენტი. კორონავირუსით ინფიცირებული კიდევ 183 პაციენტი კი სხვა თანხლები დაავადების შედეგად დაიღუპა. აზერბაიჯანში COVID-19-ით გარდაცვალთა მაჩვენებელი 306-მდე გაიზარდა. ბოლო 24 საათის განმავლობაში აზერბაიჯანში COVID-19-ის ახალი ფატალური შემთხვევა დააფიქსირდა. გამოვლინდა ინფიცირების 520 ახალი შემთხვევა. ქვეყანაში COVID-19-ის 24000-ზე მეტი შემთხვევა ფიქსირდება. რუსეთში გასული 24 საათის განმავლობაში კორონავირუსით 130 ადამიანი დაიღუპა და ვირუსის 6615 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. საერთო ჯამში ვირუსის გავრცელებიდან დღემდე ქვეყანაში კორონავირუსის 767162 შემთხვევა გამოვლენილი, დაღუპულია 11335 ადამიანი. ბოლო 24 საათის განმავლობაში თურქეთში COVID-19-ით გარდაცვალთა რიცხვი 21-ით გაიზარდა. თურქეთში ახალი კორონავირუსით დაღუპულთა საერთო რაოდენობა 5225, ხოლო ინფიცირებულთა საერთო მაჩვენებელი 211991-ში ადგენს. მსოფლიოში COVID-19-ის ახალი შემთხვევების რეკორდული მაჩვენებელი ფიქსირდება. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ინფორმაციით, ბოლო 24 საათის განმავლობაში მსოფლიოში კორონავირუსი 230.000-ზე მეტ ადამიანს დაუდგინდა. ორგანიზაციის ანგარიშის მიხედვით, შემთხვევების ყველაზე დიდი მატება ამერიკის შეერთებულ შტატებში, ბრაზილიაში, ინდოეთსა და სამხრეთ აფრიკაში დაფიქსირდა. მსოფლიოში COVID-19-ის შემთხვევების რიცხვით 13 მილიონს უახლოვდება. დაღუპულია 569.000-ზე მეტი პირი. ახალი შემთხვევების რიცხვი იმატებს ევროპის რამდენიმე ქვეყანაში. ესპანეთში, კატალონიის რეგიონში 140.000-მდე მაცხოვრებელი ისევ მკაცრ კარანტინში მოათავსეს. შეზღუდვები გამკაცდა უნგრეთის საზღვრებზეც. უნგრეთმა საზღვრები აზიისა და აფრიკის ქვეყნებს, ასევე ევროპის რამდენიმე ქვეყანას ისევ ჩაუკეტა. უნგრეთში ორკვირიანი სავალდებულო კარანტინის გარეშე შესვლა მხოლოდ ხორვატიიდან მიმავალ მგზავრებისთვის იქნება შესაძლებელი. საქართველოს პარლამენტში ხვალ და რიგარეშე სესიები იწყება. დეპუტატები დღის წესრიგით გათვალისწინებულ 50-მდე საკითხზე იმსჯელებენ, მათ შორის განიხილავენ საზოგადოებრივი ჯანმრთელობის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებებს. პროექტის თანახმად 2020 წლის 15 ივლისამდე გასატარებელი დროებითი ღონისძიებების მოქმედების ვადა 2021 წლის 1 იანვრამდე გაგრძელდება. კანონპროექტს მხარს არ უჭერს ოპოზიცია. მხარეთა პოზიციებს თეონა მანაგაძე გაგვაცნობს. ახლა აღია ეთერში, თეონა გისმენთ. მარიამ, განსხვავებული არის პოლიტიკური მხარეების პოზიციები. საპარლამენტო ოპოზიცია ცვლილებებს აკრიტიკებს. მათ მიაჩნიათ, რომ კანონპროექტი არის ანტიკონსტიტუციური, ვინაიდან როგორც ისინი ამბობენ, პარლამენტი საკუთარი საზედამხედველო ფუნქციის შესრულებაზე უარს ამბობს, როდესაც მთავრობას აძლევს იმის უფლებამოსილებას, რომ მომავალი 6 თვის განმავლობაში გაატაროს საგანგებო ზომები პარლამენტის თანხმობის გარეშე. მმართველ გუნდს ოპოზიციისგან განსხვავებული არგუმენტები და პოზიციები აქვთ. ისინი ამბობენ, რომ ქვეყანაში მოსალოდნელი არის კორონავირუსის მეორე ტალღა და სწორედ ამიტომ მათი განცხადებით მთავრობას უნდა ქონდეს ეფექტური ზომები იმისათვის, რომ კრიზისი ეფექტურად მართოს ქვეყანაში, როგორც ეს მათი თქმით მოხდა წინა შემთხვევაში. უმრავლესობის წევრები განმარტავენ იმას, თუ რა არის ამ კანონპროექტის მომზადების მიზეზი. ისინი ამბობენ, რომ ერთის მხრივ ამ ცვლილებების შესაბამისად მოხდება მოქალაქეების ჯანმრთელობის მდგომარეობის დაცვა, მეორეს მხრივ ზიანი არ უნდა მიადგეს ქვეყნის ეკონომიკას და ასევე ისინი განსაკუთრებულ ყურადღებას ამახვილებენ პოლიტიკურ პროცესებზე და ამბობენ, რომ იმ შემთხვევაში თუ კი ქვეყანაში გამოცხადება საგანგებო მდგომარეობა, ასეთ შემთხვევაში ვერ ჩატარდება ქვეყანაში საპარლამენტო არჩევნები, რაც მათი მოსაზრებით არის დაუშვებელი. სწორედ ამიტომ ისინი ამბობენ, რომ ეს პროექტი არ არის ანტიკონსტიტუციური. უმრავლესობის წევრები ამბობენ იმასაც და ეხმაურებენ ოპონენტების განცხადებებსაც იმის თაობაზე, პარლამენტი იზღუდავს თუ არა საკუთარ უფლებამოსილებას. მმართველი გუნდი ხაზს უსვავს იმას, რომ იმ შემთხვევაში თუ კი რაიმე პრობლემა წარმოიქმნება კანონპროექტიდან გამომდინარე მთავრობის მუშაობაში, საკანონმდებლო ორგანოს, მათ შორის ნებისმიერ დეპუტატს ექნება იმის უფლება, რომ ნებისმიერი მინისტრი დაიფაროს პარლამენტში და მისგან მოითხოვოს სწორედ ახსნა განმარტებები.
ის აძლევს მთავრობას უფლებას, რომ აი საგანგებო ზომები, რომელიც პანდემიის გამო აქვს მინიჭებული, გაიგრძელოს 6 თვით. ან პრაქტიკულად პარლამენტი ამბობს, რომ შემდეგი 6 თვის განმავლობაში აი ამ საგანგებო ზომებს უთმობს მთავრობას ისე, რომ საპარლამენტო კონტროლზე ამბობს უარს. ეს არის წარმოუდგენელი რამ. ეს არის ანტიკონსტიტუციური გადაწყვეტილება. ასეთი უფლებების მინიჭება მთავრობისათვის შეიძლება მხოლოდ საგანგებო მდგომარეობის დროს და 5 თვით მისი გაგრძელება წინასაარჩევნო პერიოდში, როდესაც ხელისუფლება იქნება აღჭურვილი ყველა ბერკეტით, მათ შორის ადმინისტრაციული და ძალოვანი სტრუქტურების გამოყენებით, ეს იმას ნიშნავს, რომ არსებობს ძალიან სერიოზული რისკი აი ამ დოკუმენტის, აი ამ საკანონმდებლო ცვლილებების წინასაარჩევნო პერიოდში ქართული ოცნების მიერ გამოყენების სახით. ზოგადი სიტუაციიდან გამომდინარე და ეპიდუსაფრთხოებიდან გამომდინარე საჭიროა, რომ ხელისუფლებას ჰქონდეს ბერკეტი, რომ კრიზისი სწორად მართოს. წინააღმდეგ შემთხვევაში შესაძლოა მოგვიწიოს საგანგებო მდგომარეობის შემოღება, რაც უკვე პოლიტიკურ პროცესს საფრთხეს შეუქმნის, მით უმეტეს მოახლოებული არჩევნები და საგანგებო მდგომარეობის შესაძლო არსებობის შემთხვევაში არჩევნები უბრალოდ ვერ ჩატარდება. ამიტომ ჩვენ გვაქვს დღეს სამი ძირითადი მიზანი. ერთი პირველი, რა თქმა უნდა, დავიცვათ მოსახლეობის ჯანმრთელობა, ეკონომიკას, რომ არ მიადგეს შესაძლო დიდი და შეუქცევადი ზიანი და ასევე დავიცვათ, რომ პოლიტიკურ პროცესს არ დაემუქროს საფრთხე. მე მესმის, რომ ოპოზიციის ნაწილისთვის შეიძლება გასახარიც კი იყოს, ღმერთმა დაგვიფაროს და ქვეყანაში თუ გაუარესდა სიტუაცია ეპიდემიოლოგიური თვალსაზრისით, მაგრამ ჩვენ ვართ ხელისუფლება, რომელსაც აქვს დიდი პასუხისმგებლობა საკუთარი ხალხის წინაშე და ჩვენ ამ პასუხისმგებლობას გონია, რომ ღირსეულად უნდა გავუმკლავდეთ. საზოგადოებრივი ჯანმრთელობის შესახებ კანონპროექტის განხილვა ხვალ პირველი მოსმენით მოხდება ჯანდაცვის კომიტეტის ხდომაზე. ამის შემდეგ უკვე დეპუტატები ცვლილებებს განიხილავენ რიგარეშე ხდომაზე, იმის გათვალისწინებით, რომ კანონპროექტი ითვალისწინებს მხოლოდ ვადების გახანგრძლივებას, პროცედურის შესაბამისად მისი განხილვა მოხდება მხოლოდ ერთი მოსმენით. რაც შეეხება თავად ცვლილებებს, ამ ცვლილებების შესაბამისად საქართველოს მთავრობას 2021 წლის 1 იანვრამდე ექნება იმის უფლება, რომ პანდემიის პირობებში საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების გარეშე დააწესოს ქვეყანაში შემზღუდავი ღონისძიებები. გმადლობთ თეონა მანაგაძე საუბრობდა პარლამენტიდან. დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის ხდომაზე ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ კანონში ცვლილებების პროექტის განხილვა გადაიდო. საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტი დღევანდელ ხდომაზე აღარ განიხილება. როგორც კომიტეტის თავმჯდომარემ განმარტა, მაუწყებლობის შესახებ კანონში ცვლილებების პროექტი გაწმეული იქნება, ხოლო რაც შეეხება ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ კანონში ცვლილებების პროექტს, გაგულიას თქმით, პროვაიდერებსა და მარეგულირებელს შორის კონსენსუსი მაქსიმალურად უნდა იყოს მიღწეული. ამისთვის კი დღეს ბიზნეს ოპერატორებთან კიდევ ერთი შეხვედრა გაიმართება. კერძო სექტორის და ოპოზიციონერი დეპუტატების მთავარი შენიშვნა კანონპროექტის დაჩქარებული წესით განხილვას და მარეგულირებლის უფლების გაზრდასდროებითი მმართველის დანიშვნის შესახებ ჩანაწერს ეხება. მმართველი გუნდის ოპონენტების შეფასებით კანონპროექტი კერძო ბიზნესის უფლებებს ლახავს. დეპუტატებს კრიტიკული შენიშვნები აქვთ ენერგეტიკის და წყალმომარაგების შესახებ კანონში შესატან ცვლილებებზეც საუბარია პროექტზე, რომლის თანახმადაც CEMEX უფლება ეძლევა ენერგეტიკის და წყალმომარაგების გამანაწილებელ კომპანიებს 5%-ზე მეტი წილის გაყიდვა აუკრძალოს. თავარი წინააღმდეგობრივი საკითხი არის მარეგულირებისთვის იმის უფლების მიცემა, რომ დროებითი მმართველი თავისი დისკრეციისამებრ შეიყვანოს ნებისმიერ კომპანიაში. რაც ნიშნავს იმას, რომ ამ სფეროში ინვესტიციებს აღარ უნდა ველოდოთ ძალიან დიდი ხანი. ჩემი შეთავაზება კომიტეტისათვის იქნება, რომ დღესაც გადაიდოს ამის მოსმენა, რათა მაქსიმალურად იქნას მიღწეული კონსენსუსი პროვაიდერებსა და მარეგულირებელს შორის, იმიტომ რომ გასაგებია, რომ ერთის მხრივ ჩვენ ვსაუბრობთ ძალიან მნიშვნელოვან მოცემულობაზე, რომელსაც ქვია სახელმწიფოს აუცილებელი ზედამხედველობა კრიტიკულ ინფრასტრუქტურაზე, მაგრამ ამ პროცესში ცხადია ასევე მნიშვნელოვანია, რომ არსებობდეს მაქსიმალური ურთიერთგაგება. საქართველოს საარბიტრაჟო ცენტრები ეთიკის საერთო სტანდარტებზე თანხმდებიან. ამის შესახებ ხელი დღეს ოფიციალურ მემორანდუმს მოეწერა. მემორანდუმის ხელმომწერთა შორის არიან საქართველოს საერთაშორისო საარბიტრაჟო ცენტრი, დავების გამხილველი ცენტრი, ევროპული ბიზნეს ასოციაციის მედიაციისა და არბიტრაჟის ცენტრი და აჯარის ავტონომიური რესპუბლიკის სავაჭრო პალატასთან არსებული საერთაშორისო არბიტრაჟი. ეთიკის კოდექსი განსაზღვრავს ეთიკის ნორმებს არბიტრებისთვის და ადგენს მათ ვალდებულებას უზრუნველყონ საარბიტრაჟო პროცესის სამართლიანად წარმართვა, მიუკერძოებლობა და
დამოუკიდებლობა. კოდექსის დარღვევას მოყვება განხილვა ეთიკის კომისიაში. საარბიტრაჟო ეთიკის კოდექსის დაცვა აქამდე სავალდებულო იყო მხოლოდ არბიტრთა ასოციაციის წევრებისთვის, დღევანდელი მემორანდუმი კი აფართოებს მის მოქმედებას. გაეროს განვითარების პროგრამა და ევროკავშირი უკვე დიდი ხანია ხელს უწყობს დავების ალტერნატიული მოგვარების გზებს საქართველოში, განსაკუთრებით არბიტრაჟსა და მედიაციას. ჩვენ ვთვლით, რომ ეს არის ძალიან კარგი შესაძლებლობა დავები მოგვარდეს უფრო მარტივად და იაფად. ეს რა თქმა უნდა სასამართლოების განტვირთვის ერთ-ერთი გზაა, მაგრამ რაც მთავარია, ჩვენ ამ ორ მექანიზმში მოგწონს ის, რომ შეიძლება ორივე მხარე დარჩეს მოგებული. ჩვენი კვლევების მიხედვით 90% ადამიანებისა ან კომპანიების, რომლებმაც მიმართეს არბიტრაჟს ან მედიაციას არიან კმაყოფილების შედეგებით. მართლმსაჯულების განვითარებისთვის, დავების გადაწყვეტის გამართული სისტემის ფუნქციონირებისთვის რასაკვირველია გადამწყვეტი და ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება არბიტრაჟის, არბიტრაციის საზოგადოებრივი მედიაციის და დავების გადაწყვეტის ალტერნატიული მექანიზმების განვითარებას საზოგადოებრივ. უნებრივია, რომ ჩვენ მაქსიმალურად მხარს ვუჭერთ მსგავს ინიციატივებს. გიორგი შაქარაშვილის მკვლელობის საქმეზე რამდენიმე დამატებითი ექსპერტიზა ჩატარდება, მათ შორის იმის შესახებ, თუ რა ვითარებაში აღმოჩნდა 19 წლის ახალგაზრდა მდინარე არაგვში. ასევე უახლოეს დღეებში გახდება ცნობილი ჩანთიდან აღებული დნმ-ის ექსპერტიზის შედეგები. გიორგი შაქარაშვილის ბიძა არ გამორიცხავს, რომ ექსპერტიზის დასრულების შემდეგ ბრალის გადაკვალიფიცირება მოხდეს. საქმეზე 17 პირს აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა აქვს შეფარდებული. ისინი ბრალს არ აღიარებენ, რაც შეეხება ოჯახის მოთხოვნას. ოჯახი ტოიოტას მარკის ავტომანქანაში მსხდომი ყველა პირის, მათ შორის ორი არასრულწლოვანი ბრალის გადაკვალიფიცირებას ითხოვს, ასმეცხრე მუხლით, რაც დამამძიმებელ გარემოებაში განზრახ-მკვლელობას გულისხმობს. 19 წლის ფეხბურთელის მკვლელობის საქმეზე გამოძიება უკვე 4 მუხლით მიმდინარეობს, თავისუფლების უკანონო აღკვეთის, ძალადობის, ჯგუფური ძალადობის ორგანიზებისა და ჯგუფურად განხორციელებული განზრახ-მკვლელობის მუხლებით. პირველადი ექსპერტიზა იძლევა გარკვეულ გასახანს გარკვეულ ფარგლებში. და მას ჭირდება ხოლმე ინდივიდუალურად კონკრეტული პირებისთვის ბრალის შერაცხვის კუთხით ჭირდება ხოლმე მეტი კონკრეტიზაცია. როგორ აღმოჩნდა გიორგი წყალში, აი ეს გახლავთ ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, გამოსაკვლევი საკითხი დამატებითი ექსპერტიზის ფარგლებში. მოლოდინში ვართ, რომ ჩვენ ყველა სახის დამატებით შენაძენი მტკიცებულებებს გულისხმობ, მოგცემს იმის საშუალებას, რომ ჯერ ეს ერთი პირველ რიგში დამძიმდეს კვალიფიკაცია. პოლიციამ ხაშურში ჯგუფურად ჩადენილი ძალადობის ბრალდებით 3 პირი დააკავა. დანაშაული 2 წლამდე ვადი თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულმა პირებმა ხაშურის მუნიციპალიტეტის სოფელ ალში 1957 წელს დაბადებულ პირს ჯგუფურად მიაყენეს ფიზიკური შეურაცხყოფა. საქართველოს განათლების მინისტრმა პრემიერის მრჩეველს ოზარ სუბართან და საგანმანათლებლო და სამეცნიერო ინფრასტრუქტურის სააგენტოს ხელმძღვანელთან ერთად მესტის მუნიციპალიტეტში სოფელ წვიმრის საჯარო სკოლის მშენებლობის პროცესი მოინახულა. სოფელ წვიმრის საჯარო სკოლა 60 მოსწავლეზეა გათვლილი და მშენებლობა ახალი სასწავლო წლისთვის დასრულდება. მსუბუქი კონსტრუქციის სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეებისთვის. სასწავლო სივრცეებთან ერთად სკოლაში მოეწყობა კომპიუტერული კლას კაბინეტი, ლაბორატორია, ბიბლიოთეკა, ეზოში კი სარეკრეაციო სივრცე. გარდა ამისა, სკოლა აღიჭურვება თანამედროვე ინვენტარი და უახლესი კომპიუტერული ტექნიკით. არის ნათელი მაგალითი იმის, თუ როგორ აისახება პედაგოგების მაღალი კვალიფიკაცია და დაუღალავი შრომა მოსწავლეების წარმატებაზე. და მე ძალიან მიხარია, რომ ახალ სასწავლო წელს მათ ეკნებათ ახალი თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი შენობა. აქ განთავსდება თანამედროვე კომპიუტერული ლაბორატორიები. 5 წელი ამ სოფელში არ იყო სკოლა. სკოლა გადაიწვა და დროებით საცხოვრებელში იყვნენ თავშეფარებული და ახლა იმ ახალი ხედვა, რაც არის საქართველოს განათლების სისტემის გაძლიერების ფარგლებში, შენდება ახალი აბსოლუტურად თანამედროვე სტანდარტების სკოლა. აქ ცხოვრებ ბავშვებს ეკნებათ შანსი ისწავლონ ბევრად უფრო თანამედროვე გარემოში. აღსანიშნავია, რომ პროექტის ახალშეკრულებო ღირებულება არის დაახლოებით 1,300,000 ლარი. ამ ეტაპზე დამთავრდა კარკასის მოწყობის სამუშაოები, მიმდინარეობს ტიხრების მოწყობა და 15 სექტემბერს საშუალება ექნებათ მოსწავლეებს ისარგებლონ აღნიშნული შენობებით. საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია დღეს წმინდა დიდებულთა 12-თა მოციქულთა კრებას სვეტიცხოვლობას აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის სვეტიცხოვლის საკათედრო ტაძარში საღვთო ლიტურგიას თანამოსახდრე შიოსთან და სასულიერო პირებთან ერთად აღავლენს. წირვის დასრულების შემდეგ კი ილია მეორე შეკრებილ მრევლს დღესასწაულს მიულოცავს და ტრადიციული ქადაგებით მიმართავს. სვეტიცხოვლობის დღესასწაული წელიწადში ორჯერ აღინიშნება. 14 ოქტომბერს ეკლესია ქრისტეს კვართს იხსენებს, 13 ივლისს კი ქრისტეს ყველა მოციქულს.
აღესრულება საზეიმო ლიტურგია, რომელსაც აღასრულებს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე, წმინდა სინოდის წევრებთან და სამღვდელოებასთან ერთად. ბოლოცავს სრულიად საქართველოს ამ მნიშვნელოვან დღეს და 12 მოციქული იყოს შემწე და მეუხე ღვთის წინაშე. გუშინ დაასრულდა პეტრე პავლობის მარხვა, დღესასწაულებოდა პეტრე პავლობის დღესასწაული, ხოლო დღეს უკვე აღენიშნება 12 მოციქულის ხსენება. სვეტიცხოვლობა ბევრმა არის და არის ანუ 12 მოციქულის ხსენების დღე, დღეს და სვეტიცხოვლის შესანიშნავი ტაძარი არის 12 მოციქულის სახელობის. ძალიან მნიშვნელოვანია ეს დღე ჩვენთვის, ქართველებისთვის, ქრისტიანებისთვის, სრულიად საქართველოს მიულოცავ. გამოშვების ბოლოს გავეცნოთ ტაიმაუტის მოკლე ანონს. გიორგი თვალაბეიშვილი შემოგვერთდება ღია ეთერში. გიორგი, მოგესალმებით და გისმენთ. მოგესალმებით მარიამ. ხშირი არ არის შემთხვევა, როცა ტაიმაუტის მთავარი თემა არის ქართველი საფეხბურთო ლეგიონერების წარმატება, მაგრამ დღეს სწორედ ასეთი დღეა. ესპანეთის უმაღლეს დივიზიონში ქართველი ფეხბურთელი გამოჩნდა და რაც თავარია პოლონეთის ჩემპიონი გახდა ვაკო გველიძე. დღევანდელ ტაიმაუტში ჩვენ მასთან პირდაპირ ჩართვას გეგმავთ. გარდა ამისა, უქმეებზე ბევრი საინტერესო ამბავი დაგროვდა. ლიონელ მესი მორიგი უნიკალური მიღწევის ავტორი გახდა, ლუის ჰამილტონი მიხაელ შუმახერის რეკორდს მიუახლოვდა. ასე რომ ამბები მოსაყოლი ბევრია და მოამბის შემდეგ ჩვენ ტაიმაუტით ეთერში ვიქნებით. მადლობ, წარმატებული ეთერი მოამბე. ამ დროისთვის დასრულებულია მე-15 საათს დაგიბრუნდებით დროებით. დეზინფორმაცია ვირუსზე სწრაფად ვრცელდება. ერთი შეხედვით უწყინარი ფეიქ ნიუსების უკანაც კი ყოველთვის კონკრეტული